ვაღდ რეფლექციას თემაზე ტექსტის გზაგების ობიექტი ჩვენ განვიხილავთ ახლა ტექსტის დამახასიათებელ ნიშნებს და ვისაუბრეთ პრედიკატულობაზე, უბრალოდ ვისაუბრეთ ინფორმაციულობაზე და დანაწევრებაზე, ხო? ტექსტის ისეთ ნიშნები ორი მახასიათებელი განვიხილეთ, ეს იყო ინფორმაციულობა და დანაწევრება. ტექსტის შემდეგი გახლავთ პრედიკატულობა. ნახოთ, ესე იგი, რა არის ახლა ეს პრედიკატულობა. თქვენ სლაიდს ახლა ეკრანზე წაგიკითხოთ პრედიკატულობის განსაზღვრება და ტექსტის პრედიკატული კავშირების იერარქია საშუალებას იძლევა დავშალოთ ის მეტად და ნაკლებად მნიშვნელოვან ნაწილებად. ანუ გამომდინარე უკავშირდება პრედიკატულობა, რა თქმა უნდა, უკავშირდება დანაწევრებას. იმიტომ რომ ტექსტის დანაწევრების საზომა შესაძლოა გამოდგეს მხოლოდ ისეთი კატეგორიული აპარატი და ის აზრობრივი კავშირები, რომლებიც მას შეახდენენ, ხო, რეალიზაციას, ხო, მე ტექსტს ვერ დავანაწილებ. რაღაცას ხოლმე ექვემდებარებოდეს, აი სწორედ წინა ლექციაზე რო საუბრობდით, რომ მეთქვარი კალები შეიძლება შეიქმნას, ანუ ის ვთქვათ ელემენტების, რაღაცა ელემენტების გამოტოვებით ჩვენ შეიძლება კომბინირება გავაკეთოთ. აზროვნების გზით ტექსტის გააზრებაზეა საუბარი, ანუ რაღაც გარკვეული მიზანდასახულობა, როდესაც აქ მკითხოთ მასწავლებელს ამ შემთხვევაში, როდესაც ის რაღაცა დავალებასაც, რაღაც აქტიურობას ახორციელებს და სწორედ მაშინ ვიყენებთ ჩვენ ტექსტის ამტვისებას, როდესაც ერთი ელემენტის გამოტოვებით, არა თანმიმდევრულად, არამედ რაღაცა გამოტოვებით ვახდეთ აქცენტების, ვთქვათ აქცენტების გაკეთებას, რაზეც ნიშნულ ტექსტის მნიშვნელოვანი ადგილები უნდა გამოყოთ ან საკვანტო სიტყვები და ასე შემდეგ. და აი ზუსტად ეს დანაწევრება რომ მოხდეს ამისათვის აუცილებელი არის აი საზომა, თქვათ, აი ტექნიკურ ხარეთ, მოდი ასე ვთქვათ, დანაწევრებისათვის გამოიყენება მისი ისეთი თვისება, როგორიც არის პრედიკატულობა. ანუ პრედიკატულია სტრუქტურა. ანუ ტექსტის აზრობრივი შინაარსი შეიძლება წარმოდგენილი იყოს როგორც პრედიკატების გარკვეული სტრუქტურა და ტექსტის კავშირების, აი ეს პრედიკატული კავშირების იერარქია საშუალებას გვაძლევს დავშალოთ ის მეტად და ნაკლებად მნიშვნელოვან ნაწილებად. ანუ ჩვენ ხო ვამბობთ, რომ თავარი არის, როდესაც ესეთი სამუშაოს ხო წარმოადგენს სინთეზირების დროს სწორედ მნიშვნელოვანი ადგილების გამოყოფა. ტექსტის მნიშვნელოვანი ადგილები. Ну, სხვა საკითხია რა არის ხა, რომელია ტექსტის მნიშვნელოვანი ადგილი, ამას თავად განსაზღვროს. ტექსტის შინაარსი, მაგრამ სტრუქტურული თვალსაზრისით, ხო? სტრუქტურული თვალსაზრისით შესაძლებელია, რომ ჩვენ თუ ვიცით ეს იერარქიულობა, რას ექვემდებარება თავისთავად პრედიკატულობა, რაზეა დაფუძნებული, მაშინ ჩვენ ამ ტექსტების ტექსტის დანაწევრება ნაკლებად მნიშვნელოვან და უმნიშვნელო ადგილებად არ გაგუჭირდება. ესე იგი, ეს პირველი რიგის პრედიკატები, ეს არის პრედიკატები, რომლებიც ხსნიან ავტორის აზრს გადმოცემის ძირითად მიმართულებას. ეს პირველი. შემდეგ მეორე რიგის პრედიკატები, რომლებიც აზუსტებენ პირველი რიგის პრედიკატებს და კიდევ უფრო დეტალურად დამაზუსტებული პრედიკატები უკვე არის მესამე რიგის. ეს არის მესამე რიგის. ჩვენ შეიძლება სამ იერარქიული ხასიათის აქვს, ხო, ამ პრედიკატებს იერარქიულია თავისი სტრუქტურა, ამაზე დღესაც ამბობდა, რომ ტექსტის სტრუქტურა იერარქიულია და ზუსტად ამ იერარქიული სტრუქტურის თოდნა საჭირო იმისათვის, რომ კითხულმა გაიაზროს კარგად ტექსტი, გაერკვეს ჯერ სტრუქტურაში და მის შემდგომ ამ სტრუქტურული ანალიზის შედეგად აკეთებს განზრევას პრობლემის გადაჭრას თუ იდეის გამოკვეთას ასე შემდეგ. ანუ საუბარი არის ზუსტად აი ამ პრედიკატულ სტრუქტურად, რომელიც ახლა თქვენ ხედავთ ამას ეკრანზე, პირველი, მეორე და მესამე რიგის პრედიკატები წარმოგიდგინეთ, როგორი არის მათი ერთმანეთთან კავშირი და შემდგომ ამისა უკვე ჩვენ მშვენივრად გვესმის, რომ ვთქვათ, თუ მეტყველების მთლიანობის, როდესაც მეტყველებით გამონათქვას, ვთქვათ, მეტყველებას განვიხილავთ, ამ გამონათქვის მთლიანობაში განვიხილავთ, გვესურო ის უფრო კერძო გამონათქვამს მოიცავს, რომელიც მოცულობით სინამდვილის ასახვის ხასიათით შეიძლება განსხვავებული იყოს, ხო? მაშინ როდესაც საუბრობთ ჩვენ თქვათ წერილობით დოკუმენტზე და არა მეტყველებაში, დაუშვათ ეს პრედიკატულობის დაფიქსირება შეიძლება მოხდეს თუნდაც ინტონაციით. და ვიცით რომ
წერილობი დოკუმენტში ეს სულიერ სხვა გარანტ არის. ანუ წერილობი დოკუმენტში, ან ხატულ ტექსტში, ხატულ ლიტერატურულ ნაწარმოებში ეს უშუალოდ უკავშირდება უკვე ნაწარმოების დედას, ანუ ავტორის იდეას და თემას. შემდეგი რაზეც უნდა ვისაუბროთ, შემდეგი საკითხი გახლავთ, ანუ კიდევ ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი არის ტექსტის, ეს გახლავთ მისი კომპოზიციური აზრობრივ კომპონენტი, ტექსტის კომპოზიციის გარეგნული ხერხები. ტექსტის კომპოზიციის გარეგნული ხერხები საკითხი, რომელსაც მიეკუთვნება აზრის გადმოცემის ხერხი ტექსტში განსაკუთრებით ფართოდაა შესწავლილი. სასწავლო ტექსტის ანალიზი გვიჩვენებს, რომ განსაკუთრებით ხშირად ხვდება აბზაცი, როგორც გარეგნული კომბინაციის, ვთქვათ, ერთგვარი სტრუქტურული ერთეული. სწორედ ამიტომაც სასწავლო პროცესში, სკოლებში ხშირად, სახელმძღვანელოში სხვაშორის, მეთოდურ მითითებებში, მეთოდურ აპარატში მოცემულია, რომ დაყავით აბზაცებად და თითოეული აბზაცის, ვთქვათ, ინტერპრეტაცია, თითოეული აბზაცის ანალიზი, ემსახურება შემდგომ ჯერ ანალიზი, ემსახურება სინთეზი, იმისათვის, რომ მე გამთლიანეს ეს ტექსტი და დედაზრი, აი ესე თითოეული აბზაცისგან გამოტანილი აზრი, შეკითხვების დასმის საშუალებით მაგალითად, მოხდეს მე ამ ტექსტს გამთლიანებ. და ამგვარად იქნება სხვადასხვა ინფორმაციის ორგანიზებაც ხდება, როდესაც ვთქვათ, მნიშვნელ დედააზრის იმისათვის, რომ გამოიტანოს, ვთქვათ, იდეა გამოკვეთოს, ამისათვის აუცილებელი არის სწორედ ტექსტის დანაწევრების და ანალიზის შედეგად მნიშვნელოვანი ადგილების მოძიება, გამოკვეთა იმ აზრების, რომლებიც საფუძველად სინთეზირების შედეგად გვაძლევენ იდეას. აი სწორედ ტექსტის ანალიზით გვიჩვენებს, რომ განსაკუთრებით ხშირად ხვდება ხოლმე აი ესეთი სტრუქტურა, აბზაცსუ დავეხმობი და თუ ჩავატარეთ სამუშაო დავყავით აბზაცებად, ხო, მაშინ ყველაზე უფრო გავრცელებული არის შემდეგი კომბინაციები, ის ხუთი სტრუქტურა, რომელსაც გვთავაზობს ტექსტი თავისთავად და რომელი ახლა მიაქციეთ ყურადღება ეკრანზე წარმოდგენილ ამ კომპოზიციის, ტექსტის კომპოზიციის სტრუქტურებს, რომელია. სასწავლო ტექსტში შეიძლება, ესე იგი, ანალიზი გვიჩვენებს, რომ განსაკუთრებით ხშირად ხდება აბზაცის, ესე იგი ტექსტის მონაკვეთის გარეგნული კომპოზიციის ხუთი სტრუქტურა. რომელია ესენი? პირველი სტრუქტურა, ეს არის განზოგადება, კერძოდ. განზოგადება, ანუ ჩვენ ვისაუბრეთ უკვე განზოგადებაზე საკმაოდ ვრცლად და ვიცით, განზოგადება, ანუ გენერალიზაცია, რა კოგნიტური ქმედებაა, რა ოპერაციაა ეს. როდესაც განზოგადება არის მოქცეული ტექსტის დასაწყისში, ეს არის პირველი სტრუქტურა და ყველაზე უფრო ალბათ გავრცელებული. მეორე სტრუქტურა, როცა განზოგადება მოთავსებულია ტექსტის ბოლოში, რასაც შეიძლება ჩვენ ვუწოდებთ ხშირად დასკვნის სახეარქობა. მესამე სტრუქტურა, ეს არის განზოგადება ტექსტის შუაგულში. მეოთხე, როდესაც პოზიცია, მეოთხე სტრუქტურა, როდესაც აბზაცი გარემოცულია ორი განზოგადებით და ბოლო, მეხუთე, როდესაც აბზაცი არ არის განზოგადება საერთოდ. განზოგადება, გენერალიზაცია, ხო? მჭიდროდ არის დაკავშირებული ინდუქციის და დედუქციის აზრობრივ ოპერაციებთან. და თქვენ იცით ახლა რა არის ინდუქცია და რა არის დედუქცია. ესე იგი, აქედან გამომდინარე, თუ პირველი აზრის გადმოცემის პირველი ხერხია, აქ საქმე გვაქვს დედუქციურთან, ხო? იმიტომ რომ მოცემული არის განზოგადება, იწყება განზოგადებით, თავშივეა მოცემული, რა თქმა უნდა. აქ დედუქციასთან გვაქვს საქმე, ანუ დედუქციური მეთოდით, მეთოდთან აზროვნება და გაარჩევა და გაანალიზება ხდება დედუქციის მეთოდით. როდესაც მეორე სტრუქტურასთან გვაქვს საქმე, აი თვალი მიადევნეთ ახლა თქვენთან მას, რა ქვია, და ისე შეიძლება უფრო გასაგები გახდება, ეკრანზე წარმოდგენილ სტრუქტურებს მიადევნეთ თვალი. ესე იგი, როდესაც მეორე სტრუქტურასთან მაქვს საქმე, ესე იგი, ეს არის უკვე ინდუქციური ხერხი, მოითხოვს უკვე გადასვლას ანალიზი და სინთეზზე და ამიტომ ეწოდება ამას ანალიტიკურ სინთეზური, ხო? მეორეში ჩვენ გვაქვს ბოლოში
მეორე სტრუქტურა განზოგადება მოცემული იყო ტექსტის ბოლოში. ამიტომ ეს უკვე ანალიზით და სინთეზისგან. ანალიზურ სინთეზური იქნება და ინდუქციურია მეთოდი თავისთავად. მესამე სტრუქტურა ეს არის, როდესაც განზოგადება ტექსტის შუა გულშია და ამ შემთხვევაში რა ხდება? ესე იგი, განზოგადებები ანალიზურ სინთეზური მეთოდთან ერთად ჩვეხვდება ორივე, ხო? იმიტომ რომ აზრის გადმოცემის ინდუქციური დედუქციური მესამე ხერხის დროს განზოგადებები ამდაცის შუაში არ მოქცეულია და ამდანაც ადგილი აქვს კითხველის ანალიტიკურ სინთეზურს და სინთეზურ ანალიტიკურ ქმედებას. მეოთხე ხერხი აზრის გადმოცემის მეოთხეში ამდაცი ორი განზოგადებით არის, ხო? ამ შემთხვევაში სინთეზურ ანალიტიკური ქმედება იცვლება ანალიტიკურ სინთეზური და ბოლოს მეხუთე აბზაცის არარსებობა იკვეთება აზრთან, ანუ ეს მეხუთე არის უკვე როდესაც განზოგადება არ არის, პრაქტიკულად არ არის განზოგადება, როგორც აბზაცი ესეთი არ არის და ამ შემთხვევაში აზრთან მდებარე გადმოცემა რაც უნდა იყოს ავტორის მიერ არჩეული ანუ განზოგადების გარეშე უკვე ფლიანი შეტყობინებიდან უნდა მკითხველმა განაზოგადოს. ამ შემთხვევაში უკვე როგორც დასკნა ან თავში, ბოლოში, შუაში ესეთი რამ არ აგვა განზოგადოება არ არსებობს ასეთი და მაშინ ფლიანი შეტყობინებიდან მოვკითხო რთული ცოტა იყოს რთულად იქნება ასეთი ტექსტი დასაკითხი და რაც არ უნდა იყოს ავტორის მიერ არჩეული აზრის გადმოცემის ხერხი სულ ერთი არ არის მკითხველისთვის. ჩვენი მეთოდური ამოცანა რაში მდგომარეობს? ჩვენი მეთოდური ამოცანა იმაში მდგომარეობს, რომ აზრობრივი მიჯნების ძიების ტექნიკის დამუშავებისას, ხო, და საბარჯიშოების იმ კომპლექსის ანუ შეიძლება ისეთი აქტიუმები უნდა შევთავაზოთ, როცა ავითარები კითხვის ჩვევას და გამომვლენი სტრუქტურებთან მიმართებაში სწორედ ხდება აი ამ სტრუქტურირების ტექსტის თქვათ აზრობრივი აზრის გამოტანა, ხო, აზრის გამოტანა ხდება იმ სტრუქტურის ცოდნასთან მიმართებაში. ეხმარება ძალიან მეთოდური თვალსაზრისით, აი ზუსტად ის მიჯნები, ხო, რომელიც არის აზრობრივი, აი ეს სინთეზირების მეთოდს როცა ვიყენებ და გარკვეული მიმობნეულ აი ტექსტის მნიშვნელობად ერთ ფლიანში ვამთლიანებ, გამთლიანების თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის ტექსტის სტრუქტურირება და სტრუქტურული ანალიზის აი ამ სამუშაოს ჩატარება და მასწავლებლები განსაკუთრებით უნდა აქცევდნენ ამას ყურადღებას, ვინაიდან სწორედ ამ ნიშანსაცვლებაზე ამ ყურადღების მიღება მეტად მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ განოვითარდეს მოსწავლეებს კითხვის ჩვევა გამოვლენილ სტრუქტურასთან მიმართებაში. შემდეგი გახლავთ აზრობრივი ურთიერთობის ნიშანი ტექსტის, რადგან ჩვენ უნდა ვისაუბროთ შემდეგი საკითხი, ეს არის აზრობრივი ურთიერთობების ენობრივი რეალიზაცია, როგორც ასევე ტექსტის წამყვანი ნიშანი. ეს როგორ ხდება ახლა აზრობრივი ურთიერთობის ენობრივი რეალიზაცია? ახლა თქვენ იცით ამაზე, ვთქვათ, ყურადღების გამახვილება ჩვენ სხვა მიმართებით გვინდა. ეს მიმართება არის კატეგორია, აზრობრივი კატეგორიის ენობრივი რეალიზაცია როგორ ხდება და აზრობრივი ურთიერთობის ენობრივი რეალიზაცია. ეს გახლავთ ენობრივი გამონათქვამის მთლიანობა. ერთიანობის წამყვან ნიშანს, თვისებას და იმავდროულად ზოგადად ტექსტის ნიშანს სწორედ როგორ შეიძლება განვიხილოთ, რომ აზრობრივი ურთიერთობის ენობრივი რეალიზაცია, რომელიც ტექსტის მთავარი ნიშანია, ამავდროულად ის წარმოადგენს ენობრივი გამონათქვამების მთლიანობას ეფუძნება და გამოყოფენ ტექსტში აზრობრივი ურთიერთობის ასეთ სამ სახეობას. პირველი, ეხლა თქვენ ხედავთ ეკრანზე სულად აი ამ სამ სახეს სწორედ აზრობრივი ურთიერთობის და წავიკითხოთ რომელი არის ეს. ეს არის პირველი, აზრობრივი ურთიერთობების ტექსტის ცალკეულ სიტყვებს შორის, ანუ ურთიერთობა, რომელიც გამოხატულია ენობრივი
საშუალებებით. აზრობრივი ურთიერთობის სამი დონე, მოდი ასე ვთქვათ. პირველი, ეს არის აზრობრივი ურთიერთობა ტექსტის ცალკეულ სიტყვებს შორის. მეორე, ეს არის აზრობრივი ურთიერთობები რთული წინადადებების ნაწილებს შორის. მესამე, ეს არის აზრობრივი ურთიერთობები ტექსტის ცალკეულ წინადადებებს შორის, ანუ როგორც არის მიღებული, ეს არის ფრაზებს შორის კავშირი. ტექსტი ახლა თითოეული მათგანი რას წარმოადგენს? ტექსტში აზრობრივი ურთიერთობების ხასიათი ზუსტად არის ასახული სამეცნიერო ნაშრომებში. და მათი განმარტებისთვის შემოღებული არის ტერმინი აზრობრივი დაძაბულობა. რა იგულისხმება? თითოეული აზრობრივი ჯგუფი ტესტში ატარებს მხოლოდ ნაწილობრივ დაძაბულობას. ხო, ნუ ახლა ამაში დამეთანხმებით, მაგრამ ის თანდათანობით იზრდება ეს დაძაბულობა და კომპოზიციურად ამას ხათაშორის კიდევაც ქვია, რომ რაღაცა ის სადაც მწერლას ეს დაძაბულობა ახდენს, სწორედ მას კულმინაცია ეწოდება, ხო? ტექსტის გაცილებით უფრო მსხვილი აზრობრივი კომპონენტების დონეზე ტექსტი წარმოადგენს ყველაზე დაძაბულობის დიდ რკალს, თუ აი ასე განვიხილავთ. და მასში მოთავსებული კი ის ნაწილების კალიბი, რომლებიც თავის მხრივ აერთიანებენ უფრო მომცრო რკალებს, ასევე ისინი ემსახურებიან სწორედ აი ამ დაძაბულობის, ვთქვათ, ასახავენ, ასე ვთქვათ, დაძაბულობის ზრდას. ყველაზე მცირე, მაგრამ ყველაზე მრავალრიცხოვანი დაძაბულობები ერთი წინადადების საზრდოში ხვდება. განვიხილოთ ახლა ეს სამივე სახეობა და მისი ენობრივი რეალიზაციის ხერხები. ვთქვათ, აზრობრივი ურთიერთობების სიტყვებს შორის აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ მთელი ფრაზის კონკრეტული შინაარსი არ წარმოადგენს ცალკეული სიტყვების საგნობრივი მნიშვნელობების ჯამს. ის ყალიბდება უფრო მეტი კომპონენტისაგან და ერთ-ერთი მათგანი არის სიტყვებს შორის აზრობრივი კავშირები. მკითხველი ტექსტის ახმისას ამოიცნობს ცალკეულ ელემენტებს, აი ამ კავშირების. ტექსტის გაგება ყალიბდება, რა თქმა უნდა, ჯერ სიტყვების გაგების და იმ ურთიერთობების გაგებისაგან, რომლებსაც ისინი განმოსცემენ, და მკითხველისათვის წერილობითი მეტყველების დინება იყოფა სწორედ ცალკეულ აზრობრივ დაკავშირებულ კომპლექსებთან. და სავარაუდოდ მკითხველი კითხულობს ტექსტს სწორედ სინტაგმების მიხედვით და აღიქვას კავშირს მასში შემავალ სიტყვებს. აი სწორედ აი ეს მინდა კიდევ ახლა შემოგთავაზოთ, ეს მოსაზრება ეკრანზე, რომ აზრობრივი ურთიერთობები ცალკეულ აზრობრივი ურთიერთობები ტექსტის ცალკეულ სიტყვებს შორის, აზრობრივი ურთიერთობები რთული წინადადებების ნაწილებს შორის და აზრობრივი ურთიერთობები ტექსტის ცალკეულ წინადადებებს შორის არის ტექსტის ხაზებს შორის კავშირი და ეს არის სწორედ ის სამი დონე, ხო, სიტყვებს შორის, წინადადების ნაწილებს შორის, ფრაზებს შორის. შემდეგ ჩვენ ვთქვით ასევე, რომ არსებობს ყველაზე უფრო სიტყვებს შორის, როდესაც განვიხილავთ სიტყვებს შორის კავშირი, სავარაუდოდ ხორციელდება სინტაგმების მიხედვით, რომელიც აღიქვას კავშირებს მასში შემავალი სიტყვებს შორის. შემდგომ არის უკვე მეორე დონე, ეს გაახლავთ, როგორც გამოკვლევები გვიჩვენებენ, სიტყვების კავშირის გაგება დამოკიდებულია მის ენობრივ გამოხატულებაზე და რაც უფრო თვალნაკლებ გამოხატული კავშირის სიტყვებს შორის, მით უფრო იოლია შემდეგ ფრაზის კონკრეტული შინაარსის გამო გაგება. და მასალებლებმა არ დაევიწყო წინადადების გასაგებად მეტად მნიშვნელოვანი არის სიტყვების ურთიერთკავშირის სწორი გაგება. ამისათვის საჭიროა გარკვეული აქტივობების და სავარჯიშოების ჩატარება, რომლებიც ამყარებენ მეხსიერებაში სწორედ სიტყვათა შორის კავშირს. შემდეგ, როგორც აღნიშნეთ, როგორც თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე, მეორე დონეზე უნდა გადავიდეთ. ეს არის წინადადებების ნაწილებს შორის დამოკიდებულების გამოხატვა. წინადადებების ნაწილებში ახლა რა იგულისხმება? თქვენთვის, რომ თუ წინადადებაში ყოველთვის არის გაერთიანებული, თქვა, დამოკიდებული მთავარი წინადადება, ხოლო მარტივი წინადადების თულში გაერთიანების ძირითადი საშუალება კავშირი არის, დამაკავშირებული სიტყვა, შეიძლება ინტონაცია იყოს, სიტყვების თანმიმდევრობა და განსაკუთრებით გრამატიკული კატეგორიების და ლექსიკური ფორმების
გამოყენება. ეს თითოეულ წინადადებაში, აი ეს ენობრივი საშუალებები უმჭიდროვეს ურთიერთქმედებას და პარალელურ კავშირში იმყოფებიან ხო ერთმანეთთან. თავად კავშირი, რომელიც წარმოადგენს მარტივი წინადადების რთულში გაერთიანების საშუალებას, ნუ თუ განწყობილ წინადადებაზე საუბარი არ, თუ დაწყობილ წინადადებაზე, უჩვენებს როგორ აზრობენ ურთიერთ დამოკიდებულებაში არიან ეს წინადადებები, ხო? მაგრამ ურთიერთობები რთულ წინადადებაში, შემავალ წინადადებებს შორის გადმოიცემა არა მხოლოდ კავშირებით, არამედ ინტონაციითაც. როდესაც უკავშირო რთული ქვეწყობილი არ რთული დაწყობილი წინადადება, გასაკეთებელი რთული დაწყობილი შეიძლება გვხვდება ხოლმე სწორედ უკავშირო. აი მაგალითად იტირე მადლიგი ქნია მე რა გამგებარ მაგისა, ხო? დიაცამ უნდა მოხდება გლავაშკაც კარგისა. ხანდახან ინტონაცია კავშირზე ძლიერი შეიძლება აღმოჩნდეს. მისი ილუსტრირებაც მიზეშედეგობრივი წინადადების მაგალითზე შეიძლება. აი სწორედ როდესაც ჩვენ უკავშირო რთული ქვეწყობილი წინადადება გვაქვს, მიზეშედეგობრივი, სწორედ მაშინ ინტონაცია ძალიან დიდ როლს თამაშობს. აი თქვათ ასეთი საილუსტრაციოდ, ესეთი მაგალითი ის იმდენა შეშინებული იყო, რომ აღარაფერი თქვა. ქართულ ენაში არის კავშირების ცალკეული ჯგუფების თანმხედრი ინტონაციები. ამის წყალობით შესაძლებელია აუდირების დროს რთული წინადადების ნაწილების ადგილობრივი დამოკიდებულების ამოცნობა. ამას ჩვენ მიმართავთ ხოლმე ამ ხელს, როდესაც ქართული მეორე ენა, თქვათ, სწავლების დროს ეთნიკური უმცირესობისთვის, არა მათთვისაც ქართული მშობლიური ენა არის და აუდირების დროს აი ამ საბადისოებს ხშირად მიმართავთ. კითხვის დროს ეს პროცესი გაცილებით რთულად მიდის, იმიტომ რომ სავარაუდოდ ჯერ უნდა მოიცნოს აზრობრივი დამოკიდებულება, შემდეგ შინაარსიან მეტყველებაში უნდა მოახდინოს წინადადების ინტონირება, ანუ ინტონაციის მიხედვით განსაჯოს თქვათ თუ რა კავშირი არის ამ წინადადების ნაწილებს შორის. ამის შედეგად წინადადება გარდაიქმნება, წინადადება გარდაიქმნება ფრაზა. და შესაძლებელია ეს პროცესები დროში გაყოფილი არ იყოს და მიმდინარეობდეს ერთდროულად. წინადადების რა შეიძლება კიდე ვთქვათ ამ წინადადების შორის კავშირებზე, ა თქვათ კავშირი წინადადების წევრების აზრობრივი კავშირი. კავშირის გარეშე თავის გამოხატულებას პოულობს როგორც ინტონაციურ, ასევე წინადადების გრამატიკულ სიტყვობაში. ეს ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ და მაგალითისთვის ისე ვიმართავ ბაჟას, ვთქვათ, ნისლი ფიქრია მთებისა, თუნდაც აი აქ კავშირის საშუალებად, როდესაც კავშირი არ არის, ხოლო კავშირის საშუალებად შეიძლება იქცეს ნაწილების განსაკუთრებული პარალელიზმი. რა არის ეს? პარალელიზმის დროს მარტივი წინადადებების რთულში ჩართულობის მაჩვენებლებია შემდეგი. ეს არის სიტყვის განმეორება, სიტყვების განმეორებული თანმიმდევრობა, შესაძლოა იყოს ჩართული სიტყვები და ზნიზედები და ასე შემდეგ. ამგვარად ჩვენ განვიხილეთ ახლა ეს წინადადების მეორე დონე, ხო? დანა სიტყვათა კავშირი და წინადადების ნაწილებს შორის კავშირი, დაგვრჩა მესამე დონე. ეს არის ფრაზებს შორის კავშირი და ამეთი მომავთავრებს სწორედ ამაზე ამ საკითხს. ფრაზებს შორის კავშირი, ტექსტის ყველა კავშირს შორის ფრაზებს შორის კავშირები წარმოადგენენ უფრო გაცილებით მაღალ საფეხურს, ვიდრე კავშირების სიტყვებს შორის და კავშირის რთული წინადადების ნაწილებს შორის. ვინაიდა ფრაზებს შორის კავშირები წააგებს ძალიან კავშირს უკავშირო წინადადებაში და შეიძლება ვთქვათ, რომ ეს აქედან, აი ამ ვთქვათ ასეთი წყობიდან, ასეთი სტრუქტურიდან გამომდინარე, ხო, მხატვრული ნაწარმოების აღწერილობის ახმისას გაჩნდა ერთგვარი კონტექსტული გამაერთიანებლების იდეა სამეცნიერო ვთქვათ თეორიებში და კვლევებში.
კონტექსტური გამოერთიანებლები არიან გამოხატავენ უფრო სწორად ესეთი ელემენტები, რომლებიც გამოხატავენ ფრაზების დაკავშირების ხერხის თავისებურებას. ფრაზები კი არ ერწმიან ერთმანეთს, არამედ ინარჩუნებენ საკუთარ დამოუკიდებლობას. უნდა აღინიშნოს, რომ ფრაზებს შორის შესაძლებელია უშუალო კავშირი, როგორც ენობრივი გამოხატულებით, ასევე მის გარეშე და იდიბიაზრობრივი კავშირი, როგორც ენობრივი გამოხატულებით, ასევე მის გარშემო. აი, დაახლოებით ის, რაც უნდა გვეთქვა ჩვენ ფრაზებს შორის კავშირის შესახებ. Да, ახლა მე მინდა ჩამოვაყალიბო თქვათ დასკვნის სახით ის მოცემულობა, რომელიც არის მოთხოვნები, მოგვითხრათ რეკომენდაციები, რომელიც ჩვენ გვჭირდება სასწავლო ტექსტზე მუშაობის დროს. რა არის სასწავლო ტექსტი და როგორ უნდა იქნას შერჩეული სასწავლო ტექსტი? სასწავლო ტექსტი წარმოადგენს საკითხულის გაგების ობიექტს. ყველა აღწერილი ტექსტის თავისებურება წარმოადგენს ობიექტურ ფაქტორებს, რომლებიც გავლენას ახდენს გაგებაზე. აი, ნებისმიერი ტექსტის თვათ ის ნიშათვისება, რომელიც ჩვენ განვითარეთ ახლა, ბუნებრივია, გვეხმარება რისთვის ჭირდება? იმისათვის, რომ გავიგოთ ტექსტი, გავიგოთ გააზრებისთვის მინდა. იმისათვის, რომ სწორად ავაგოთ სწავლის პროცესი, მასწავლებელს უნდა ჰქონდეს გასაგრძელებელი ტექსტის ხარისხობრივი მახასიათებელი სტრუქტურული პარამეტრები. მასთანავე, სასწავლო მასალა ერთიანდება, მოგახსენებათ, მთლიანად ტექსტებში და ტექსტი გულისხმობს თავისი მიზანი ამავე დროს. და როგორია ეს? მას შეუძლია ტექსტშეულია შეასრულოს მოტივაციური, ინფორმაციული, ნაკონტროლებელი ფუნქცია და ამავე დროს ეტაპობრივ და მასალებელმა ამავე დროს, აი ამ თქვათ ფუნქციების გათვალისწინებით, რომელიც მე ჩამოთვალე ახლა, მასალებელმა უზრუნველყოს წაკითხვის თქვათ მექანიზმის ეტაპობრივი ფორმირება იმისათვის, რომ ტექსტმა ეს მაინტერესებს ფუნქციები, ანუ თქვათ იმისთვის, რომ ინფორმაციულობა იყოს სიდიდე, ინფორმაციულობის მოსკითხველებისთვის იყოს მაღალი, იმისათვის, რომ თქვათ აი ეს მიზნები, რომელიც სასწავლო საგანმანათლებლო ამოცანები რო განხორციელდეს იმ სასწავლო პროცესში, კითხვის გზით, ხო, ტექსტის გაგება აუცილებელი კომპონენტია სასწავლო პროცესში. და ამ სასწავლო გაგებისთვის აუცილებლად სჭირდება მასალების ერთის შერჩევა სასწავლო ტექსტების და მეორე ერთის შემდგომ მისი სტრუქტურის ცოდნა, იმისათვის, რომ თავად მოსწავლეებმა გაშეასრულოს სტრუქტურული ანალიზი განახორციელდეს. სასწავლო ტექსტებში უნდა გამოყოთ მიზნები, ჩვენ უნდა დავახარისხოთ, ვთქვათ, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად კლასიფიცირება გავაკეთოთ მათი მიზნობრივი დანიშნულების მიხედვით. ცხადია, რომ ერთი და იგივე ტექსტი არ შეიძლება გამოყენებული იქნას ნებისმიერი სახის კითხვისას და ტექსტი შეიძლება იყოს გაცნობითი, გადათვალიერებითი კითხვა როცა საჭირო და უცად ეს შეიძლება იყოს დამატებითი საკითხავი მასალა, რომელიც უნდა მივცეთ და შეიძლება ის ტექსტი, რომელსაც უშუალოდ მუშაობთ, ხო, და როგორც შესწავლითი კითხვით, ანუ შესწავლითი ტექსტები, რომელიცაა, მასზე არ თქვა ვახარცელებ კითხვის პროცესს, რომელიც ქვია შესწავლითი კითხვა. ტექსტებს უეჭველოდ უნდა ჰქონდეთ და აქვს კიდევაც შემეცნებითი მნიშვნელობა, განსაკუთრებით სასწავლო ტექსტზე როცა გვაქვს საუბარი. ეს მოთხოვნა განპირობებულია სწავლების როგორც საგანმანათლებლო, ასევე განმავითარებელი აღზრდილობითი ამოცანებით და დაკავშირებული არის კითხვის სპეციფიკასთან, როგორც ენობრივი თქმედების სახეობასთან, რასაც ჩვენ გვქონდა საუბარი წინა ლექციებშიც და რომლის მიზანს წარმოადგენს ახალი ინფორმაციის მიღება. შემეცნებით ღირებულებასთან მჭიდროდ არის დაკავშირებული ტექსტის აკადემიური ხარისხი, ან ამ შემთხვევაში
ტესტები კიდევაც უნდა შეესაბამებოდეს მოსწავლის ინტერესებს, გარდა იმისა, რომ ის მეცნიერების, მეცნიერულობის მოთხოვნითაც არის, მასში არ ჩადებული ამ მეცნიერულობის მოთხოვნა, ამავე დროს ტესტი უნდა მოსწავლის ინტერესებს უნდა შეესაბამებოდეს იმისთვის, რომ ტესტში დახორციელდეს მისი მოტივაციური ფუნქცია. ანუ გარდა იმისა, რომ უნდა შეესაბამებოდეს ინტერესებს, მოთხოვნებს, ეს განსაზღვრება ასაკითაც, ამდროში უნდა გავითვალისწინოს სწორედ მოსწავლის ასაკობრივი, ან ვთქვათ, გვეხმარება ამაში ძალიან კოლბერგის მორალისტური თეორია, რომელიც სწორედ განაცხადებს, მოცემულია სწორედ აი ეს საკითხი, რამდენად შეიძლება ეს საფუძველზე შეიძლება გამოგვიყენო ჩვენ ინტერესთა სფერო, როგორ მიუსადაგოთ დაუშვათ ტექსტს, მოსწავლის ინტერესთა სფეროს. ტექსტის იდეური მიზანდასახულობა, შემეცნებითი და განმავითარებელი მიზანდასახულობა ხელმისაწვდომია და ამ გარდა იმისა, რომ ხელმისაწვდომობა, ნუ მისაწვდომობა ამ შემთხვევაში ის, რომ გასაგები იყოს და წაკითხვის მეთოდიკის მთელი რიგი მოთხოვნები არის გასათვალისწინებელი ამისათვის, და ეს ადრეს მასალების საშუალებას კრიტიკულად მიუძღვის ის ტექსტების შინაარსაც და სხვადასხვა მიზნობრივ ფორმასაც. ტექსტისადმი ეს საყოველთაო ცნობილი მოთხოვნებია და მასალებმა უწოდეს ასევე სხვა ტექსტის სხვა ნიშნებით, რომლებიც მეტაკლებად ახდენენ გაგების პროცესზე, ახდენენ გაგზნეს გაგების პროცესზე. ეს არის სულ რაც უნდა მეთქვა მე სასწავლო ტექსტის თქვათ შესახებ, იმ მასწავლებელს როგორ დამოკიდებული მოხდეს სასწავლო ტექსტისადმი და როგორ უნდა იმუშაოს სასწავლო ტექსტზე. ეხლა ჩვენ დაგვრჩა კიდევ ერთი საკითხი, რომელითაც უნდა ამოვწუროთ ეს თემა, ეს გახლავთ ტექსტის ლოგიკურ აზრობრივი სტრუქტურა. ტექსტის ლოგიკურ აზრობრივ სტრუქტურაში ჩვენ განვიხილავთ ისეთ საკითხებს, როგორიცაა თემა, იდეა, პრობლემა, რომელიც, ну, სასწავლო პრაქტიკაში ძალიან ტრადიციული მიდგომა არსებობს ამ საკითხების შესწავლისადმი, იმთავითვე მასწავლებლებისთვის ეს ცირთულეს არ უნდა წარმოადგენდეს, თუმცა მაინც ხდება გარკვეული პრობლემები. მოდი დავიწყოთ თავიდან. ტექსტის აზრობრივი საწყისის ძირითად, როგორც იცით, კომპონენტს წარმოადგენს ნაწარმოების თემა, იდეა და პრობლემა. და იმის გამო, რომ ლიტერატურათმცოდნეობაში არ არსებობს ცნებების იდეა და თემა, პრობლემა, რაღაც ერთმნიშვნელოვანი განსაზღვრები, ტექსტის აგებულების ეს კომპონენტები ფსიქოლოგიაშიც განიმარტება არაერთმნიშვნელოვნად. აქედან გამომდინარეა სწორედ, რომ გამიჩნდა თემის იდეის და პრობლემის, ხო, თქვათ, მეთოდური თვალსაზრისითაც ცოტა რთულია, ვინაიდან ეს ცირთულე მოდი თავად ლოგიკიდან. სასწავლო ტექსტში ყოველთვის არის გახსნილი რაიმე თემა და იდეა, მაგრამ პრობლემა ყოველთვის არ არის წარმოდგენილი და ეს სწორედ აქ ხდება ხოლმე აღრევა იდეის და პრობლემის ძალიან ხშირად. სწავლების საწყის ეტაპზე ტესის იდეა შეიძლება უმარტივესი იყოს დაწყებით საფეხურზე, მე-7 კლასამდე, მე-7 კლასშიც კი, და ელემენტარული, ну, თქვათ, საერთოდ ისეთი, როგორც მაგალითად შეიძლება იყოს თემატურად, რომელიც ეხებოდეს თქვათ შემოდგომას, სასწავლო ტექსტი, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ აღწერილობითი ხასიათის ტექსტები, ისე ჩვენ აღწერილობით უწოდებთ, და მრავალთემიანებიც, ისინი მრავალთემიანი არა, ერთთემიანი შეიძლება იყოს. თემის გახსნისათვის ენიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა სათაურს და ეს სწორედ აი ამ საკითხზე მინდა ვისაუბროთ. რა არის სათაური? სათაური საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ რამდენი თემაა ძირითადად. თემას უკავშირდება სათაური, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, რომ როდესაც საუბრობ სათაურის კავშირზე და რას წარმოადგენს თავად სათაური, როგორ აუცილებლად იქვე უნდა დავუმატოთ, თუ როგორი ჟანრის ტექსტთანაც საქმე.
როდესაც ეს არის სტატია სამეცნიერო თქვა შემეცნებითი ტიპის ტექსტი, რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ უშუალო კავშირშია თემასთან, სათაური ამ შემთხვევაში, მაგრამ როდესაც საუბარია მხატვრულ ტექსტზე, მასში ცოტა რთულადაა საქმე, იმიტომ რომ არა მარტო თემას, არამედ შეიძლება იდეასაც ასახავს სათაური, მაგალითად კაცი ადამიანი, ილია ჭავჭავაძის, ხო? აქ უშუალოდ ნესული კაცის პრობლემა და ნესული კაცის იდეა. თუმცა არ გადაიღენა წამის რო ეს პრობლემა. ნუ პრობლემა არის ალბათ თათქარიზეობის, თათქარიზეობა პრობლემა. და ნესული კაცის იდეა, კაცი ადამიანი კავშირშია, ხო? ნუ ეს თქვა უნდა და ავტორს ამ შემთხვევაში. და როდესაც ტექსტში წარმოდგენილია რამდენიმე თემა და როდესაც არის ერთი თემა და რამდენიმე თვე თემა, მაშინაც ეს უნდა რამდენადმე სათაურთან როგორ არის ამ შემთხვევაში კავშირში, კავშირი მისი დაძლევაც მასწავლებელმა გაუწევათ უნდა მოახდინოს, ხო? როდესაც ჩვენ გვაქვს ახლა სათაურის მიხედვით, სათაური დღეს უზარმაზარს თამაშობს, სათაურის ინტერპრეტაცია, სათაურის მოციების მეთოდიკა, იმიტომ რომ სათაური საკვანძო სიტყვა, ის მას ყველაზე დიდი აზრობრივი დატვირთვა. თუ გამომდინარე იქიდა რომელ ჟანრთან, ტექსტის რა ჟანრთან გვაქვს საქმე. თუ ეს არის თქვათ ტექსტი, როგორც ასე ვთქვით, შემაცნებითი ტექსტი, ხო, მაშინ აი ზუსტად თემა და სირთული არის ხოლმე ის, რომ რა შეიძლება ავტორმა ამ სათაურში, სათაური იყოს ყოვლის მომცველი ინფორმაციის მიმცემი, ხო? ანუ მასი აისახოს ამ სათაურში, მაქსიმალურად აისახოს ტექსტში მოცემული თქვათ ის თეზისები, რომელიც ანალიზიდან, რომელიც ის მსჯელობს. მერე სათაურს კიდე სხვა დანიშნულება აქვს. სათაურს იმის დანიშნულება აქვს, რომ უნდა წააკითხო. ადამიანი ჯერ კითხულ სათაურს, ხო? და ამ სათაურმა უნდა უფიცკოს კითხვას, რომ ეს ტექსტი წაიკითხოს და მერე გაიგოს. ახლა სასწავლო ტექსტებში ჩვენ ახლა ეს პრობლემა დაუშვათ არ აგვაქვს, იმიტომ რომ გონია რომ რახან მეცი დავალება მოსწავლეს, ის აუცილებლად წაიკითხავს, მაგრამ ეს არ არის. აქაც უნდა ჩვენ სათაურის ინტერპრეტაცია მოახდინოს მასწავლებელმა იმისათვის, რომ ეს ტექსტი აუცილებლად კარგად შესწავლით წაიკითხოს და არა გადაიკითხოს. უმეტეს შემთხვევაში როგორ არის ხოლმე, რომ სათაური სასკოლო სახელმძღვანელოებში მოთავსებული ტექსტების ყველა ტექსტს გააჩნია, ხო? მაგრამ ყურადღებას მოსწავლეები არ აქცევენ და ამით ართულებენ მეორე ტექსტის გაგება. ეს ზუსტად ამიტომაც სწორედ მასწავლებელმა ამას უნდა მიაქციოს ყურადღება. თემის გადმოცემის ხასიათი შესაძლოა იყოს განსხვავებული. ხდება თემის საგნის აღწერა, განმარტება ან განსაზღვრება, აგრეთვე მისი შეფასება. იშვიათად შეიძლება, თუმცა მაღალ კლასებში არა უკვე, საშუალო სკოლაში ხდება ისე, რომ ერთ ტექსტში იყოს რამდენიმე თემა თავისი გადმოცემის განსხვავებული ხასიათით და თემის მოწოდების შემოთვლილი ხერხების სიხშირე სასწავლო ტექსტის ანალიზის თანახმად განსხვავებულია და იცვლება თავისი ტექსტის ხასიათის შესაბამისად. ნუ მაგალითად მრავალთემიანია, თუ დავუშვათ აი ყაზბეგის ელგუჯა, მრავალთემიანი ნაწარმოებია. ასევე შეიძლება ითქვას, მრავალთემიანია რამდენიმე თემა არის ბახტრიონში. ბაზებშავლას ბახტრიონში, ეს არის სიყვარულის თემა, ეს არის თქვათ ქართველთა ერთიანობის თემა, ეროვნული ერთიანობის და ბახტრიონის თემა თავისთავად. თემა უკაცრავად მე იდეა არის ბახტრიონში ერთიანობის იდეა, რა თქმა უნდა, და არის სიყვარული და სიყვარულის თემა და მეორე თავად ბახტრიონის ისტორიული თემა, რომელიცაა ბახტრიონის აღება, ხო? ტექსტის იდეასთან დაკავშირებით რა შეიძლება ვთქვათ? ტექსტის იდეასთან დაკავშირებით იდეა, რა თქმა უნდა, განსხვავდება თემისაგან და შესაბამისად მასწავლებელს ალბათ აქ უკვე აი იდეის გამოკვეთა თემას თუ დაუკავშირებს სათაურს და თემაზე შეიძლება გარკვეული საუბარი ჩაატაროს, ხო? მოსამზადებელი თუნდაც რაზე იქნება კითხვამდე სტრატეგიაში ჩვენ საუბრობ ტექსტის თემაზე.
და ერთგვარად ეს უკავშირდება სწორედ ფონური თემატური ფონის შექმნა, რომ ერთ-ერთი ესეთი სერიოზული აქტივობაა ძალიან კითხვამდე სტრატეგიაში. თემატური ფონის შექმნა სწორედ ხორციელდება იმით, რომ თემის გარშემო ან არსებული ინფორმაციის გახსენება ხდება, ან არადა მასწავლებელი აძლევს ამ თემას და სწორედ მოსწავლეებთან ამასთან დაკავშირებით თქვათ ერთგვარი მოსამზადებელი სამუშაო ტარდება, ვინაიდან თუ თემატური ფონი არის ძალიან არაერთგვაროვანი და მოსწავლეების ცოდნა ამ თემის გარშემო მოსწავლეთა უმრავლესობა ვერ ფლობს, ანუ მაშინ შესაბამისად მასწავლებელმა უნდა მონახოს გზა და თავად უფრო ვრცელი ინფორმაცია მიაწოდოს მოსწავლეებს ამ თემის გარშემო და ეს შესაძლებელია მოხდეს როგორც არსებული შეიძლება შემეცნებითი ვთქვათ ტექსტი მოიტანოს, რაღაცა გარკვეული ინფორმაციის სტატია წაუკითხოს თუნდაც ამ ინფორმაციის შემცველი, ან შესაძლო არის თვითონ მინი ლექცია ჩაატაროს ამის შესახებ. რა შეეხება ტექსტის იდეას, იდეასთან დაკავშირებით ირკვე, რომ მას ასევე შეიძლება ჰქონდეს ვთქვათ განსხვავებული ხარისხი და ხასიათით ამ სიტყვიერე გამოხატვით, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება მაგალითად შემეცნებით და მხატვრული ტექსტების იდეებს შორის, ასე ვთქვათ, მათი უმრავლესობა როგორც წესი ხო სასწავლო ტექსტებში ვთქვათ მათ უმრავლესობაში იდეა არის ტექსტის ბოლოს ყალიბდება, თუმცა მხატვრულ ტექსტში იდეა გამოიკვეთება არაუბრალოდ. აი იდეა მაგალითად კარგად არის კაცი ადამიანში მოცემული, იდეას ნამდვილად ტექსტის ბოლოსაა, ხო, იდეა გამოკვეთილია და თითქმის ჩამოყალიბებულია დასკვნის სახით. ბევრგან არის ესეთი იდეა, რომ ბოლოსში არის, განსაკუთრებით შემპუბლიცისტურ წერილებში, ну ай მაგალითად ესეთი სტრუქტურის თვალსაზრისით გაჟებშალას პატრიოტიზმ და კოსმოპოლიტიზმის შესანიშნები ესე ისტორი თულებ არის ნაშრომია, სადაც წერილია, პუბლიცისტური წერილია, სადაც თქვათ სამივე კომპონენტის სტრუქტურის განხორციელებულია, თავიდან იწყებს ესე იგი ის ორი განზოგადოება თავში და ბოლოში და ის თითათ მსჯელობას ვითარდება, ეს არის ნამდვილად ჯერ არის დედუქციური, მერიანი ანალიზის სინთეზური და ბოლოში ისევ დასკვნის სახით იდეა ჩამოყალიბებული აქვს. და ამ შემთხვევაში მხატვრულ პუბლიცისტურში შეიძლება სტრუქტურის ცოდნით ჩვენ ძალიან ნადურად მოვიძიოთ ეს დასკვნა, სადაც განზოგადებაა, ხო, ის აბსაცი მოვიძიოთ, მაგრამ შეხა მხატვრულ ტექსტს, მხატვრულ ტექსტში ყოველთვის არ არის, რომ თქვათ სრულად აი ეს დასკვნა მოცემული იყოს ბოლოში. ზოგჯერ დასკვნა, ანუ იდეა ნაწარმოების, ამ შემთხვევაში დასკვნა არ არის, ეს იდეა იქნება, ნაწარმოების, მხატვრული ნაწარმოების იდეა გამოიკვეთება უკვე იმ კონტექსტების ერთობლიობიდან, რომელსაც სამ მხატვრული ტექსტი წარმოქმნის. და აი სწორედ აქ უკვე იდეის გამოკვეთა, ეს არის ძალიან რთული სამუშაო, რომელიც მოყვება აუცილებლად ტექსტის ანალიზ სინთეზს. იმდენად რამდენად სინთეზირებას, იმდენად რამდენადაც შემდეგ იდეის გამოკვეთაში აუცილებლა ჩართულია, ეს არის ავტორის ინტენცია, ხო, ძირითად იდეა ეს არის ის, რაც ნაწარმოებში ავტორმა ჩადო და აი ეს ავტორის ინტენციის, ავტორის იდეის გამოყოფა ნაწარმოებს, უფრო სწორედ ტექსტის იდეის გამოკვეთა უშუალოდ უკავშირდება იდეო სტილს, აი ავტორის იდეო სტილს, სადაც ჩანს მისი ამ იდეოს ტილზე ჩვენ უკვე მერე შემდგომ გვექნება საუბარი და შესაძლო არის ამ ახლა მოკლედ შემოვიფარგლები იდეასთან დაკავშირებით, რომ იდეა ის გამოკვეთას აუცილებლად ჭირდება მასალების ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ ტექსტის ანალიზი მოხდეს და აი ეს ყველა ისრე გაცნობიერებს, რაც ჩვენ გვქონდა საუბარი ტექსტის ლინგვისტური და სემანტიკური, იმუშაოს ასევე მხატვრული გამოსახვის საშუალებებს და შემდგომ უნდა მოიძიოს მნიშვნელოვანი ადგილები ტექსტის მნიშვნელოვანი, ანუ გამოიცხადოს ასევე დანაწევრება, განაწევრების თქვათ ეს ხერხი და მეთოდი აბზაცებად და ის სინთეზირების დროს აუცილებლად ხდება ამ იდეის გამოკვეთა. განსაკუთრებით აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე კითხვების დასმას.
იმიტომ რომ შეკითხები დასმა წვლილებში მუშაობა, როდესაც თქვათ იგივე დადაწერების შემდეგ საკუთარ მონაკვეთზე მუშაობს ჯგუფი, ჯგუფური მუშაობის მეთოდით და ან წვლილებში ჯერ ერთი შეკითხვას მეორე პასუხობს შემდგომ იცვლება მოპასუხისა და შემკითხვის დასმელის როლები ერთმანეთში ცვლიან და აქვე ვითვალისწინებთ, რომ ორივე შემთხვევაში იცით თქვენ, რომ ეს არის ძალიან ეფექტიანი, ძალიან კარგი, რამდენადაც გააზრება ნაწარმოების აი ამ მონაკვეთის ძალიან კარგად ხდება და მერე გამთლიანება, ხო, როდესაც ყველა ჯგუფი თავის პრეზენტაციას აკეთებს თავის მონაკვეთთან დაკავშირებით. შემდგომ მასწავლებელი, მაორიენტირებელი რაღაცა შეკითხვებს სვამს და ამდენად ხდება სინთეზი. აი ამ ჩავკეული თქვა პრეზენტაციების გაერთიანება და შედეგად ამისას სწორედ გამოკვეთა გამოიკვეთება ის, რისი თქვა უნდა დაავტოს ამ ნაწარმოების იდეა. მაგრამ თავისთავად სუბიექტურ თავისებებზე არ უნდა დავიდეს, თქვა აი ეს პრეზენტაციები, პრეზენტაცია უნდა ეყარებოდეს იმ დავალებებს, რომელსაც მასწავლებელი აძლევს თითოეულ ჯგუფს და ეს მას ძალიან კარგი იქნება, რომ ეს დავალებები მოიცავდეს ტექსტის, თქვა ანალიზის იმ ტექსტის ანალიზ ენობრივი ენის თქვა შრეების გაცნობიერების მიზნად დასახმიზნით. ანუ ენობრივი შრეების გაცნობიერება სწორედ იმ კატეგორიების გამოყოფით, იმ საბადიშოების ჩატარებით, რომელიც თქვა აზრობრივ კატეგორიების გამო თქვა მიმართებებსა და კავშირებს დაუკავშირებდნენ შემდეგ ამ ცნებებს დახასიათებით, ისინი დაუკავშირებდნენ ამ იდეას, ცნებას დაკავშირება იდეასთან. სწორედ აი ეს ის გზა არის, ამ შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ ცნებათა რუკა, ძალიან კარგი იქნებოდა ამავდროულს ის გზა, როდესაც ავტორისეული ფაქტ იდეა ზუსტად არ უსხდება ავტორის იდეა ხელიდან მოსწავლეს და ამავდროულად მასწავლებელსაც არ გადაიქცევა ის მხოლოდ რაღაც სუბიექტურ შთაბეჭდილებებს ამ ნაწარმოების შთაბეჭდილებების თქვათ პრეზენტაციად ამა თუ იმ ტექსტის შესწავლისას. ჩვენ თემისაგან გასხოვებით ბოლო საკითხი ეს დაგვრჩა, ეს არის პრობლემა. ჩვენ შედეასთან დაკავშირებით მე მგონი უკვე ამოვწურე დასნოში სახით შეიძლება ვთქვათ, რომ იდეა უფრო ხშირად ტექსტში აისახება, ტექსტის სხვა აზრებთან მიმართებაში შეიძლება ზოგადებულებას წარმოადგენდეს, რომელიც იხსნება შემდგომი გადმოცემით, შეიძლება ატარებდეს დასნობის ხასიათს, წარმოადგენდეს კერძოს სხვა აზრების პარალელურად მოწოდებულ შეფასებას, ასევე შეიძლება შესაძლოა წარმოადგენდეს პირველი და მეორე ან პირველი და მესამე შემთხვევების კომბინაციას. ჩვენ აქამდე საუბრობდით სწორედ ხატვის ტექსტზე, თემა და იდეასთან დაკავშირებით. ეს უკვე რაც მე ახლა ეკრანზე შემოგთავაზეთ, ეს არის სწორედ შემეცნებით ტექსტთან დაკავშირებით თქვათ იდეის ჩამოყალიბების სტრუქტურა. და ბოლო რაზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის პრობლემა. Да, проблема ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ პრობლემა შეიძლება ქონდეს აგერ ეკრანზე, ახლა თქვენ კითხულობთ, პრობლემა შეიძლება ქონდეს სამი ძირითადი მახასიათებელი და ესაა: პრობლემა უნდა დასრულდეს მისი გადაწყვეტის აღწერის გარეშე, პრობლემა შეიძლება დასრულდეს აღწერილია მისი გადაწყვეტა და პრობლემის გადაწყვეტა აღწერილია მისი დასმის გარეშე. ძალიან საინტერესოა, მაგრამ ამისი თქვა ჩვენ სწორედ გავაკეთებ რეალიზაციას ასე ტექსტებს განხილავ, თქვა შეიძლება პრობლემა ზედაპირზეც, ეს ადვილია რა თქმა უნდა იმ პრობლემის ნახვა და შემდგომ მისი გააქტიურება მასალების მიერ, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ ისე ტექსტებზე მუშაობა, სადაც პრობლემა არ ჩანს, ანუ თვითონ მაგრამ ის პრობლემა სამესავად კონტექსტუალურად მოიაზრება. ამ საკითხს ჩვენ დავუბრუნდებით სწორედ ინტერტექსტუალურ წოს, ესეც განვიხილებ თემას, ტექსტის სწავლება ინტერტექსტუალურ წოსში. აი დაახლოებით ყველას ისაც მინდოდა ტექსტის სტრუქტურაზე ვესაუბრა ჩვენ. ამჟამად ჩვენ შევეხეთ ძირითადად აი ტექსტის შემესებით ტექსტების სტრუქტურაზე იყო საუბარი და შემდეგი ლექცია არის უკვე სწორედ ხატული ტექსტის თავისებურება და ხატული ტექსტის სწავლება ინტერტექსტუალურ წოსში.